დამკაწრა აი აქ, აი. წყალები. ეხლა მივდივართ ტარფულში. არის 8:25 წუთი. აი ესე გამოიქცა, ამოვარდა, შემახტა და არც მეტყობა, მაგრამ აი ამ წუთას იყო. ასე ბრჭყალი ჩამომისვა აი აქ. წავედით. ჯერ ადრეა, მაგრამ უკვე ბნელა. ბნელა. წავედით მე. წავედით ჩემო სიცოცხლე. ვარსკვლავებიც არის. ეხა ნელ-ნელა გაიზრდება დღე. ოი ხალხო, იცით, დღეს არის ნამდვილი ახალი წელი. ხო, შუქი ჩაფქა, იმიტომ რომ აქ ბნელა. დღეს შემობრძანდა გველის წელი. 29 იანვარს ხო, ბიძი ააშენებს სახლს ჩინური კალენდრის მიხედვით დღეს შემობრძანდა გველი. და მე, რა თქმა უნდა, მას დავახვედრე ნაძვის ხე. ბიჭი, ხო. და ეხლა, ანუ სელყაბოთ 31-ში სავარაუდოდ ავიღებ ნაძვის ხეს. ასე. პატარა ფისო გაიქცა. პატარა ფისო გაიქცა. არ არის ფოთოლი. არ არის ფოთოლი, ზამთარია. ზამთარი. გაზაფხულზე ამოუვად ხეებს ფოთლები, ხო? ამოუვად. მერე გაეზრდება ზაფხულში ფოთლები ხეებს. აი აქ ნუ ყარია. მიყოლით აგერ. წავიდეთ, წავიდეთ, ახლა ამომიგდო შორტსი, რა ვიცი, შარშანდელი თუ როდინდელი. ორი წლის წინანდელი უფრო სწორად. შარშან აქ ვიყავით უკვე. ევა, ისეთი პატარა, ისეთი საყვარელი, მე იმ სიგრძე თმა მაქვს, ერთი ღერი რომ მქონდა შეღებილი ქერად. იმ სიგრძე წელამდე თმა, აღარც მახსოვს თუ ამ სიგრძე თმა მქონდა. ღმერთო, როდის გამეზრდება ისა მაგ სიგრძე. რა მანქანა, ნახე პროსტო snow. რა მაგარია. ეს ალბათ ოფროუდის მანქანა. აქ ეს მხეცები არ გამოცვივდნენ. მაშინია. აჰა, აქ უკვე განათლებულია რომ გამოხვალ, აქ რო გადმოვდიოდით, მაგას ვამბობდი, რომ მეთქი აქ როგორ უნდა ვიცხოვრო, თქო, რომ ესეთი ჩაბნელებული ეზო როა. მაიდან აი ღამე რო რამე მომინდეს, როგორ უნდა გამოვიდე, თქო და აგერ ხო ამით და ვერ გამოვდივარ მარტო ამ ძაღლების შიშით. რას უყურებ? ველოდებით წითელის ანთებას. ეხა წითელი აინქება და წავალთ. მწვანე. ხო, მწვანე. წავედით. წავედით. მაინც ხალხო, უმეტესად თუ არ დამავიწყდა, მაინც ვიხედები ხოლმე აქეთ იქით თუ გაჩერდნენ. აი ეხა მაგალითად მოდის მოტოციკლი და ზოგჯერ არ ჩერდებიან. ხან მოტოციკლი არ ჩერდება, ხან მანქანა არ ჩერდება და იმ დღეს რუსეთის ნომრებით იყო მანქანა და არ გაჩერდა. კარფურში. ხო და შესაბამისად სულ ვუყურებ ხოლმე, ანუ მაგათ იმედზე არ ვარ არასდროს. განსაკუთრებით კი როცა ბავშვთან ერთად ვარ. აი აქ როცა შავი მერა ყოველთვის ისეთ სუნია, აი აქედან დაწყებული, ამ მხრიდან აქედან იწყება და იქიდან აი შუქნიშანთან ისეთი სუნი, არადა თვითონ შაურმა არ არის ეს რაღაცა ისეთი რაღაცა სასწაული, მაგრამ სუნია ისეთი ხო, რომ აი რავი, ზღაპარი. ყოველ ჯერზე შაურმა მინდა. მაგათ როგორ ხატავს. ოჰოჰოჰო, აბა ჩქარა დაეჯახები მე შენს. აქედან არ ჩანს. ძაღლს ლაზერით ეთამაშებოდა პატრონი და გერმანულს, იცით როგორ დარბოდა. ამ. და, წამოდი. მე ცივი ვარ. ცივი ხარ? ჩემზე მაღალი ხარ, ნახე? წინ, ნელა, წინ. დედა მე აუ, ეხა კიდევ უფრო. აქ უყვარს ძალიან სიარული. რავი, მე მგონი აქ ყველას გიყვარდა სიარული, მეც პატარა რო ვიყავი, ძალიან მიყვარდა სიარული. ცივად, მოდი. აი ხა აქ დახარე თავი, დახარე თავი, დახარე. ეს რა არის? მოჭამია და არ დაუჭავებია. აა, სანამ გვეში არ ჩააგდეს. აი. წვენი, ხო, კოქტეილი. არ გადააგდეს და აი ესე დატოვეს ქუჩაში. ეს ცუდი საქციელია. აიყვანე და მერე გადაიდე. ნახეთ აქ ავარია. ზებრაზე. ბემვე დაეჯახა ჰონდა ფიტ. პატურის მოვიდა, შუქნიშანი გამორთულია. ხო და მოკლედ ჩხუბობენ და დაგივარდე სათამაშოები. არ დაუვარდე. აი ნახე. ვინ გველოდება აქ? აი დედა ნახე ფისო. ფისო. უთხარი დედა ბონი, არა ჭამო ბონი. აი, არ წაუშვა რა ნუ რაც ხო. შედი, შედი. ფისას სიახა. ნელა. მოდი. აჯექი. რა კაი სუნია სახლში. ჩემი ტუშონკის. ელას რამდენი რამე ვუყიდე და ეგეც შენ გინდა კაცო? უფ, მოვედი. დედა, ჩემ ჩემი უმა მინდა. ეს თორნიკე და ანდრიასი. აა. მე ჩემი უმა. ნახეთ რამდენი რამე იყიდა თავისთვის უკვე. ერთი ეს აჩვენე. ჩემია. ერთი ეს. მაიო. 2 და 45 ღირს აი ეს რაღაცა მაიმუნობა. ეს კვერცხი. კვერცხი ეს კოქტეილი. რას ამბობ? გამომივიდა მილიარდერის ქალიშვილი. ბლუ ბლუ ჩიზი. ის რაინბოუ ისა და ის უკვე მიაგდო. არა ის ჯობია რომ საერთოდ არ ჭამოს, ვიდრე ჭამოს, მაგრამ ნუ უთხარი შემდეგზე აღარ გიყიდით, ხო? პური. პური. მოიცა ჯერ არ ამომილაგები აქედან. ეს მამამისმა იყიდა თავისი. შაქარი. ერთი კილო შაქარი, აჰა. ეს თამაშორის ეს დედამ ძალიან მინდოდა ეს ჩაისთან. ეს აქციაშია. არ ყოფილა და. ცოდნია. და რძეები აქციაში იყო. მე ვერ წამოვიღებდი მეტს, თორე სამ ლარად არის. იკასება მოყავდა და მე მეტს ვერ წამოვიღებდი. და კიდე მინდა, რა ვიცი, თუ მივსწარეთ კიდე სანამ აქცია, რომ კიდე ვიყიდი. აჰა, всё, აი ესენი იყო და ხო 38 ლარი გადავიხადე. აი არაფერი, ნუ ეს ხო გაჩვენე. და ისეთი კანფეტი კიდე საწუწნი, რომელიც აი ეს იმასავით როა. ეს რძეები შეიძლება რა. გული და კაიც არის რო არ ჭამა ეგ. მაგრამ ვუთხარი შემდეგ ჯერზე აღარ გიყიდი მეთქი, იმიტომ რომ ძვირია და როგორც კი მოვედი იმ წუთშივე დადო. აი აქვე გახსნა სახლთან და მოვედი თუ არა დადო. ხო და ესე იგი არ უნდა და რაზე ყიდულობს ხო იცი? ხო და ასე კატასტროფულად ცხელა. აპაჩე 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 მე როგორ მიყვარს მაიმუნი ეს მაიმუნის მაიმუნის კაია? ვინ გიყიდა? გოგომ. ვინ გოგომ ქალო ის მოლარე რო არის გონია რომ ის ყიდულობს. დედამ გიყიდა დედამ მისცა ფული მოლარეს. გოგომ არა ისა გადაყვევა თან. ვი ჩემი საგანი ბავშვი. ჩემი ბავშვი. ევა ვინ გიყიდა? დედა. ევა ეს ვისია? კოქტეილის. იქ რომ მიდიოდა ზემოთ, აღარ უნდა. გინდა? აღარ უნდა უკვე ეგეც. ა, უნდა. გამასინჯ. მე არ მინდა. არ უნდა, აგერ, ეს აი. ორი და რაღაც აგებს. სხვა დროს ვიყიდით ერთ მერე რამეს. მოუნდება იქ თემზე და მიუწყო. იმაზე არ დადოს ტკბილ იმიანზე, კარამელზე. ეხა წინ კიდე ეს ელოდება. მე მინდა. რა გინდა? არა, მე ნუ კამერაში ნუ მიდებ. მიდი გახსენე. ეხა ეს გინდა? ეხა ის საინტერესო შიგრადევს. კი არ უნდა. მერე ამ დიას უნდა დავგზავნო გასაცხობი იქნება. რა იყო, დაისვა რა? სუფთა. აღჩვენება კვერცხი? დედა შოკოლადია. შოკოლადია კი. აჰა, აი რა აინტერესებს. ნუ გადა. ისე ეს რა ჭკვიანური ბიზნესია წარმოიდგინე. ბავშვები აი ამისთვის ყიდულობენ ქინძებს. თოია? თოია კი. გასიმი დედა. ეხა რაღაცა თავს ატეხი. არა, ვაიმე რა საყვარელი რაღაცაა. ვაიმე რა საყვარელია. რა? ნახე, რვა ფეხა. გავიგებ რა. აუ, რა ძლივს რაღაცა საყვარელი ამოუვიდა. აი, ნახეთ რა საყვარელია. ევა რა კაი რაღაცაა. ნახე, შეხედე, შეხედე. უკა ქვემოთაც ნახე რა საყვარელი, აუ რა საყვარელობაა. მას შიგნით აქვს ისინი რაღაც გადასაყვანი, აუ სად უნდა გადაიყვანო ვერ გავიგე. რა ეს ამას წყალი უნდა ჩაასხაში. ნახე. ამაში და აი მე ესენი ამაც რო იმას იზამ, მერე იმას შვება, გამოჩნდება ნახატი. იმა კალია. აჰა, უნდა კალი. მოდი. მერე მოდი. მოდი. მომე. აა, მაგაში? და აი აქ ნახე რაღაცა ნახატები მოყვა. მე იქ შიგნით რაღაც ნახატია და მერე მაგას რო დაარდებ ზედ. ცივი წყალი ვაწერი. მერე წყალს გაუშვებ და მერე გამოჩნდება ნახატი. მოიტანე ის. ნახე. ასე უნდა გააკეთო, უყურე. ნახე და რა ხატი გამოჩნდება. ნახე. ეგა? შენ მინდა. შენ მინდა. მე მინდა. აი! არ უნდა ეგრე განედე. არ უნდა ეგრე. წყალი უნდა დააწუნგო. მიდი. მაჩვენე? მე მინდა. აი ესე ნახე, უყურე უნდა დააწვე. დააწე ქიზად. კარგად დააწექი, ხო ეგრე. ჩაწე აქ. ეხა დაადე, მიდი. დაადე. ხედავ, გამოჩნდა. დამხა. ეხლა აქაც. აქაც. სულ ზღვის ისინია. ზღვის. ზღვის, ხო. ზემოთაც? დედა კრაბი. კრაბია, ხო. აა, ფაზლია თან. ნახე. თან ფაზლია. უყურე შენ. ნახე. ოღონდ არ ეწყობა. ეს. დედა კრაბი. დედა მაჩვენე? აი ესე. რაღაცა ერთი ნახატია, აი. ასეთი მეც გაჩ აი. აი, ასეთი. და ეს, ნახეთ რა საყვარელი ვიღაცა არის. აღარ უნდა წყალი. ეს ნახეთ რა საყვარელია და რა საყვარელი ვინმეა. აი, ჩემო პაპული. საღამოს გავს აბა. შენ რა გინდა კაცო, ვაიმე. ეს უკმავ გაჩემდი ამის შენ. ეს მათხოჯი ეს. გაუშვი ფეხი. ეს მათხოჯი. ქეშმეში არიანო ეგ? ეს მათხო. ნახე ახლა მიმოწმს რა. არ შეიძლება ქეშმეში. რა ჭამა დედამ? შენცეც ემოძა ეგ. შენ ყურთ ჩამოვარდნიო, შენ ქვეშაფსია. შენ მცხნელი ჭამიო. ვირთვე. შენ ვირთვ. დედასია. რაც არის ყველაფერი, ოღონდ დედასია. დედობრივი სიყვარული. რა რატო ესე ჯმარ ხო არ აიზიან შავალი გავხადო იმ სისქე..